საინტერესოა რა მდგომარეობა საქართველოში არსებულ სტომატოლოგიურ კლინიკებში, როგორ არის დაცული სტერილიზაცია და ასევე დეზინფექცია. სწორედ ამ თემაზე იმუშავა რისკ ფაქტორის გუნდმა და მე ახლა მინდა თიკო ფეიქრიშვილს მივესალმო და სწორედ ეს კითხვა დავუსვა. თიკო, გამარჯობა. რა ვითარება საქართველოს სტომატოლოგიურ კლინიკებში, როგორ იცავენ ისინი სტერილიზაციასა და დეზინფექციას? რისკ ფაქტორის ჯგუფმა მესამედი მუშავა უკვე ამ თემაზე, როდესაც შეამოწმა და მოინახულა ის სტომატოლოგიური კლინიკები, რომელიც ჩვენს დედაქალაქში და რეგიონებშია, თუმცა ეხლა ცალსახად რეგიონები მოვიარეთ, ეს იყო 4 რეგიონი: ბორჯომი, ზესტაფონი, ხაშური და კიდევ ერთი ხარჯურჯაანი და პრინციპში იქ ისეთი რთული მდგომარეობა არის, რომ მისი სიტყვით გადმოცემა ძალიან რთული არის. ამას ჩვენ რეპორტაჟში ვნახავთ და შემდეგ უკვე განვაგრძოთ საუბარი იმ თემებზე, რომელიც უკვე წლებია საერთოდ არ იცვლება. საუბარი არის ინფექციის კონტროლზე, რაც საკმაოდ საშიში არის ადამიანის ჯანმრთელობისთვის. ნინო ჭანია იყო ჟურნალისტი, ვინც ეს რეგიონები და იქ არსებული სტომატოლოგიური კლინიკები მოიარა. ეს სიძველეები ინვენტარი თვითონ ესენი საერთოდ აი ეს არის ერთჯერადი ხმარების და ვცდილობთ რომ არა ხო მაგრამ ვცდილობთ რომ რამოდენიმე ყოველდღიურად მაინც შევცვალოთ ესენი და თვითონ მე ის ზედაპირები ისევ ჩვეულებრივი სველი წესით მუშავდება. ეს სტომატოლოგიური კაბინეტი გურჯაანში მდებარეობს და პაციენტებსაც ყოველდღიურად ამგვარ პირობებში იღებს. აი ეს ჟანგიანი და აქ ჟანგი არ არის, ეს თვითონ სასწრაფო ხსნარის ლაქები დატოვებული და აი ესენი გასუფთავდება, გაირეცხება სველი წესით, მე დამუშავდება და ეს დამუშავებული მე სასტერილიზაციაში დაიწყობა. აი ნახეთ ამათ აქვს სისხლები. ეს სისხლები არ არის. ხელსაწყო ჯერ დასამუშავებელი არის. ეს უკვე სტერილურია რაც? არა, ჯერ არ არის. და ამ დამუშავებული არის და მე ირთება და მე სტერილდება. რამდენად არის დაცული აღნიშნულ სტომატოლოგიურ კაბინეტში სანიტარიისა და ჰიგიენის ელემენტარული პირობები შეუიარაღებელი თვალითაც კარგად ჩანს, თუმცა ამ მდგომარეობაში კლინიკა უკვე წლებია მუშაობს. ექიმი ამბობს, რომ რეგულირების სააგენტოს მიერ გასულ წელს შემოწმდა, რის შემდეგაც შენიშვნები გაითვალისწინეს და ახლა მუშაობას დაუბრკოლებლად აგრძელებენ. გურჯაანში კიდევ ერთი სტომატოლოგიური კაბინეტი ვნახეთ, რომლის ექიმიც დეკრეტული შვებულებიდან ახალი გამოსული დაგვხდა და სწორედ ამიტომ სტერილიზაციისა და დეზინფექციისთვის განკუთვნილი ჟურნალი, რისი შევსებას თითოეული ექიმისთვის სავალდებულოა, ცარიელი დაგვხდა. დეკრეტულში გასული და არ მაქვს შევსებული იანვრის მერე ფიზიკურად არ ყოფილი არ აქვს. არ მუშაობ. დღეს გამოხდებით? არა, დღეს არა, 4 დღეა, 3-4 დღე. ყველა ის ხელსაწყო, რაც პაციენტთან გამოიყენეთ, არის ზედაპირზე მოთავსებული ყველანაირი დაცვის გარეშე. მე ხსნარით ყველაფერი დეზინფექცია. ანუ ეს გამოდის, რომ ამ პაციენტის უსაფრთხოებაც არ არის დაცული და შემდეგი პაციენტის, რომელიც თქვენთან მოვა. აბა მაშინ იმ ხსნარებს ტყუილად ვიყენებთ? აი ესენი რა არის აქ რაც კიდევთ ხელსაყრელზე? ესენი ხელსაწყოზე რაც დევს, ეს არის შესაფუთი. მაგრამ როგორც გითხარით, რომ არ ვიყავი აქ, ჯერჯერობით არ არის შეფუთული. სანიტარისა და ჰიგიენის მხრივ არანაკლებ რთული მდგომარეობა დაგვხდა ზესტაფონში მდებარე არაერთ სტომატოლოგიურ კაბინეტშიც. აქ ყველაფერი არის ახლა წყობაში, ისე როგორც უნდა იყოს. ამ წუთში კი ახლა პაციენტი ხო თქვენც ხო ხედავთ რომ არ არის პაციენტი ამ წუთში კი ყველაფერი მწობშია. დიახ, აქ რა საშუალებები დევს რა? აქ დევს ახლა დროებითი საბჟენი, შემდგომ ეს მარხის ბჟენი დახსული, შემდგომ ეს არ არის ეს ნევსი არა. ეს არის ჰელიობჟენის მჟავა, რომელიც გამოიყენება ჰელიობჟენის გაკეთების დროს. ეს არის უბრალოდ წყლის გამოსავლები, როცა არ არის წყალი. ჩვენთან ახლა ზესტაფონში ამ წუთში და წყალი კი გვაქვს მარაგი, მაგრამ მაინც ყოველ შემთხვევაში მიდევს ეს. ამით თავლებთ წყალს? დიახ. როცა არ არის წყალმომარაგება, ამ წუთში და ახლა 11 საათიდან ჩვენთან წყალი არ არის. უწყლოდ მომუშავე სამედიცინო დაწესებულება ვიზუალურად არა ესთეტიურად გამოიყურება.
ჭუჭყიანია ხსნარების შესანახი ჭურჭელი, დასვრილია ნიჟარა, სადაც პირველადად ინსტრუმენტები ირეცხება. დაბინძურებულია ის ღრუბელიც, რითიც ხელსაწყოები უნდა გაიწმინდოს. ამ ჯაგრისებით ხდება აქ გარეთ სხვა კი, ამ ჯაგრისებით ხდება წინა პირველადი დამუშავება. შესაბამისია ის, იმიტომ რომ რაღაც შევახული ჯაგრისებია. ეს ყოველ 2 დღეში შეიძლება გამოჩნდეს, იმიტომ რომ ნადები ედება. ეს ნადები ედება და შესაბამისად ხშირად ხდება ამის გამოცვლა. ეს სტომატოლოგიური კაბინეტი რეგულირების სამსახურმა ბოლოს 3 წლის წინ შეამოწმა და შენიშვნებიც მისცა. მაგალითად ის, რომ სტომატოლოგიურ კლინიკას ფუნქციონირებისთვის ყველაზე აუცილებელი ნივთი ავტოკლავი უნდა ჰქონოდა. ასევე უნდა შეერემონტებინა სამუშაო ოთახი და ყველაზე მთავარი დაეცვა პერსონალის და პაციენტის უსაფრთხოების ნორმები. ამ და სხვა არაერთი ხარვეზის გამოსასწორებლად კლინიკას გონივრული ვადაც მიეცა, თუმცა 3 წლის განმავლობაში მაკონტროლებელი უწყება კლინიკაში აღარ გამოჩენილა. გასულ წელს ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს რეგულირების სამსახურის მიერ მხოლოდ 10 სტომატოლოგიური კლინიკა შემოწმდა, საიდანაც 9 სწორედ სანიტარული ნორმების დარღვევის გამო დაჯარიმდა, ხოლო 2019 წლის 5 თვის განმავლობაში 23 ობიექტის შემოწმება მოხდა. სულ მთელი საქართველოს მასშტაბით 1594 სტომატოლოგიური კაბინეტია დარეგისტრირებული. საქართველოს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ ჩატარებული მოკვლევის შედეგად კი აღმოჩნდა, რომ მათგან 54% ვერ აკმაყოფილებს ინფექციის პრევენციისა და კონტროლის მოთხოვნებს. ვინაიდან სტომატოლოგიური დაწესებულებები მიეკუთვნება მაღალი რისკის სამედიცინო დაწესებულებებს, მნიშვნელოვანია, რომ საწყის ეტაპზევე მოხდეს მათი შემოწმება, თუ რამდენად დააკმაყოფილებენ ისინი იმ მოთხოვნებს, რომელიც გაწერილია ტექნიკურ რეგლამენტში. 54% რომ არ აკმაყოფილებს ინფექციის პრევენციასა და კონტროლსა დაკავშირებით გარკვეულ მოთხოვნებს, ეს უკვე მე მგონი მეტყველებს იმაზე, რომ თავიდანვე თუ მოხდება იმის შემოწმება, რომ რამდენად მზად არიან ეს სამედიცინო დაწესებულებები, შედარებით ნაკლები მაჩვენებელი შეიძლება მივიღოთ. რეგულირების სააგენტოში ამბობენ, რომ პროცენტული მაჩვენებლის მიუხედავად კლინიკებში მდგომარეობა ინფექციების მართვის კონტროლის თვალსაზრისით გაუმჯობესებულია. ინტერპრეტაცია იმის, რომ 54%-ში გამოვლინდა დარღვევა, არ ნიშნავს იმას, რომ დაწესებულება და 54%-ში სტერილიზაცია არ ხდება. ხო გასაგებად. ამიტომ საგანგაშო თავისთავად ის, რომ გარკვეული ხარვეზები არსებობს, ამ მხრივ და идеალური რო არ არის, ამას მიანიშნებს ეს 54%, რომ ეს არ არის идеალური. თუმცა აი რო ქვეყანა იქცეოდეს, ასეთი მდგომარეობა ნამდვილად არ არის. მით უმეტეს დღევანდელ დღეს. პრობლემა სტომატოლოგიურ კლინიკებში მომსახურე სამედიცინო პერსონალის არასაკმარისი კვალიფიკაციაა. იმის მიუხედავად, რომ საქართველოს სტომატოლოგთა ასოციაციამ 2014 წლიდან დღემდე 4000-ზე მეტი სტომატოლოგიურ დაწესებულებაში მომუშავე მომსახურე პერსონალი გადაამზადა, ელემენტარული ჰიგიენური ნორმის დაცვა დღემდე ბევრ კლინიკაში პრობლემად რჩება. თუ თქვათ არ მოხდა ამ ყველა პროცედურის, ამ პროტოკოლის, ყველა რგოლის დაცვა, არის იმის რისკი, განსაკუთრებით არის, ანუ როგორც ლაპარაკობთ ვჰეპატიტზე, რომ ეს ვირუსი, რომელიც საოცრად მდგრადი არის, მოხდეს პაციენტი და პაციენტზე გადაცემა. აი ამ გამოყენებული იარაღების გამო. სტომატოლოგიურ კაბინეტში ჰიგიენისა და დეზინფექცია სტერილიზაციის პირობების დაცვა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, თუმცა ჯერ კიდევ არსებობს მთელი რიგი სამედიცინო დაწესებულებები, სადაც მისულ პაციენტს ჯანმრთელობის საფრთხე ემუქრება. მაგალითად, ბორჯომში მდებარე ერთ-ერთ სტომატოლოგიურ დაწესებულებაში. ეს არის მშრალი სტერილიზაცია, სუხაჟარს ვეძახით ამას და ისე იშუშხება, ასე რომ ვთქვათ, ინსტრუმენტები, რომ როცა შემავს იქ სისველი მიყვება და ეს აპარატი რა ფირმის არის და აკმაყოფილებს თუ არა იმ ნორმებს, რა ნორმასაც უნდა აკმაყოფილდეს. რა გითხრათ ახლა 180 გრადუსზე 2 საათში აბსოლუტურად ყველაფერი გუტება. აბსოლუტური სტერილიზაცია აქვს. თანამედროვე ნამდვილად უნდა იყოს სხვანაირად, მაგრამ არ არის ახლა ეკონომიურად იმდენი საშუალება, რომ მე შევიძინო. ანუ ძველად, კი ადრე იყვნენ. რა ვიცი, როდის იყვნენ? 2 წლის წინ, რაღაც ეგრე იყვნენ, კი.
თუ ბორჯომის სტომატოლოგიური კაბინეტი მაკონტროლებელმა ორგანომ ბოლოს 2 წლის წინ შეამოწმა ხაშურში იგივე დანიშნულების სამედიცინო დაწესებულების მდგომარეობა ხელმძღვანელის თქმით რეგულირების სააგენტომ ტელეფონით მოიკითხა. შარშან შემოდგომა. უბრალოდ ანუ მაშინაც ესე იყო ტელეფონზე დამირეკეს, არ ვიყავი მაშინაც კაბინეტში და ხო რაღაცა ტელეფონზე რა გასაუბრებაც საკმარისი აღმოჩნდა და აქამდე არ მოვიდნენ. არა, კაბინეტში არ მოსვლა. და არ შეუმოწმა. არა. შესაბამისად რეკომენდაციები რა გაიცა? არაფერი რეკომენდაცია მკითხეს რომ აქვს თუ არა ავტოკლავი ტელეფონში აი ზუსტად ესე მკითხეს მაქვს ავტოკლავი ვუთხარი რომ არ მაქვს და ზუსტად მაშინ ვიყავი ჯანდაცვის სამინისტროში აი როცა მივიტანე რომ კაბინეტი ხო იყო საჭირო თურმე მე გვიან გავიგე რომ უნდა გაგვეგზავნა შეტყობინება რომ ფუნქციონირებს კაბინეტი და აი მაშინ ვიკითხე რომ არ მაქვს მე ამ წუთას ავტოკლავი და მაქვს ქირურგიული კაბინეტი და ესე ხო, ну სასურველიაო აი იმ ბატონმა, ვინც ტელეფონზე მელაპარაკა, რომ სასურველი ავტოკლავიც იყოს და მექნება ცოტა ხანში. ეს რეგულირების სააგენტოდან კი. სხვადასხვა რეგიონში ჩვენს მიერ გადაღებული სტომატოლოგიური კაბინეტების სანიტარულ-ჰიგიენური მდგომარეობა კრიტიკულია. ხშირად დარღვეულია დეზინფექციისა და სტერილიზაციის კონტროლი, ნარჩენების მართვა, პაციენტის და მომსახურე პერსონალის უსაფრთხოება. სამედიცინო დაწესებულებებს არ აქვთ ნორმალური ფუნქციონირებისთვის აუცილებელი ინსტრუმენტები და ხელსაწყოები. სწორედ ამ ფონზე დღეს აუდიტის სამსახური აცხადებს, რომ არსებული სტომატოლოგიური კლინიკების 54% ვერ აკმაყოფილებს ინფექციის პრევენციისა და კონტროლის მოთხოვნებს, რაც არაერთი ვირუსული ინფექციის წყაროდ შესაძლოა იქცეს. ამ რეპორტაჟს ჩვენთან ერთად უყურებდა საქართველოს ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია. მოგესალმებით, ქალბატონო თამარ. პირველ რიგში უბრალოდ რო გითხრათ თქვენი ემოცია, ვთქვათ ემოციის დონეზე, რა ემოცია დაგრჩათ, როდესაც ეს რეპორტაჟი ნახეთ? ცალსახა ძალიან მძიმე სანახავია ეს სურათი. აქ სრულად ვიზიარებ იმ პოზიციას, რომ ერთიც თუ არის ესეთი შემთხვევა, ნამდვილად საგანგაშო აქ სტატისტიკას მნიშვნელობა არ აქვს, არც იმას არ აქვს მნიშვნელობა, რამდენი კარგი სტომატოლოგიური დაწესებულება არსებობს. აქ ცალსახად არის რისკი იმის, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ამ დაწესებულებას მიმართავს, თუნდაც მცირე მანიპულაციისთვის, არის სერიოზული რისკის წინაშე და რა თქმა უნდა, აქ სადაოც არაფერია არ უნდა იყოს ამგვარი. არ უნდა იყოს რის ხარჯზე არ უნდა იყოს. ვიღაცა ხომ უნდა აკონტროლებდეს, ვიღაცა ხომ უნდა მითითებას აძლევდეს, ვიღაცა ხომ უნდა ეუბნებოდეს, რომ ეს პირდაპირ მავნებელია ჩვენ ჯანმრთელობისთვის, შესაძლებელია ისეთი ვირუსით გამოვიდეს ადამიანი, რომელმაც სიცოცხლე დაასრულოს სწორედ სტომატოლოგის გამო. აი ვინ უნდა იყოს ის მაკონტროლებელი ორგანო? ზუსტად მაგეთ მინდა რომ წავიყვანოთ ჩვენი საუბარი რის ხარჯზე არ უნდა იყოს და რამდენად შესაძლებელია ჩვენ პირობებში რომ დღეს სრულად გამოვრიცხოთ მსგავსი რისკები. ხა ზოგადად სტომატოლოგია სხვა ამბულატორიულ სერვისებთან ერთად 2010 წლამდე მირჩა მთლიანად რეგულირების მიღმა. დაშვება აქ იყო ისეთი, რომ ეს არის ბაზარი და ბაზარზე მომხმარებელმა შეიძლება თვითონ გადაწყვიტოს სად მივიდეს, თუმცა ვიცით ყველამ რომ სამედიცინო ბაზარი არ არის ტიპიური ბაზარი და აქ თუ არ ერევა მარეგულირებლის ხელი ისე მომხმარებლისთვის რთულია, თუმცა ხა აქედან ზედაპირზე ეს ყველაფერი უკვე ახალი კანონმდებლობით 2014 წლიდან სტომატოლოგიური კლინიკა ისეთივე მაღალი რისკის დაწესებულება არის, როგორც ქირურგიული სხვა სამანიპულაციო. ეს არ არის რეგულირების კუთხით, ანუ ის შეფასებულია როგორც მაღალი რისკის, თუმცა თქვენ რომ ნახოთ ტექნიკური რეგლამენტი რაც განსაზღვრავს ამ პირობებს, მათ შორის ინფექციის კონტროლთან დაკავშირებულ პირობებს, აქ მთავარი არის აღსრულების მექანიზმი. ანუ რამდენად ქმედითი მექანიზმი არსებობს სტომატოლოგიურ სერვისთან მიმართებაში განსხვავებით ჰოსპიტალებისგან. ხა ჰოსპიტალში ამ გვარი დარღვევა თუ აღმოჩნდა, ის ჰოსპიტალი დაკარგავს ლიცენზიას. მაგრამ ამან არ უნდა დაკარგოს, ეს არ კარგავს, ანუ დღევანდელი რეგულირება ჩვენი ბერკეტი არის მხოლოდ და მხოლოდ ჯარიმა ამ შემთხვევაში, რაც არ არის ახლა გასაგებია ეს ამბავი, რომ
არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ეს დაჯერიმება რომელიმე აქედან, იმიტომ რომ ჩვენ ახლა სიუჟეტს რომ უყურებდით, ყველას დაგვრჩა ის შთაბეჭდილება ალბათ, რომ თვითონ სამედიცინო პერსონალიც, რომელიც მუშაობს ხო ამ სტომატოლოგიურ კლინიკებში, არ ჩანდა ნამდვილად შეშფოთებული იმ სურათით თვითონ, რასაც ჟურნალისტს უზიარებდა. ანუ მან არც იცის, რომ ეს ასე არ უნდა იყოს. ანუ არ მიუცია არავის მითითება, შესაძლოა არც დაჯერიმებულა? ან ტელეფონით მიუღია მითითება კლინიკებში. თქვენ რო გვიპასუხებთ ერთი საკმაოდ ესეთი კითხვა მაქვს გისმენთ. ხო, იცით რა არის? ჯარიმა არ არის იმდენად მაღალი, რომ დიდი წუხილი გამოიწვიოს დაახლოებით 200-500 ლარი. ანუ ეს არ არის ესეთი სასჯელი, ხო, ანუ ამ შემთხვევაში სრულიად შესაძლებელია რომ აქ საქმე კონდეს იმასთან, რომ სამედიცინო პერსონალი თვითონაც ვერ აცნობიერებს ამ რისკის სიმძიმეს. როგორიც მექიმია ყველაზე კარგად იცის რა შეიძლება იყოს რისკი. აქ რისკი არ არის მხოლოდ პაციენტისთვის. აქ ის ქალბატონი მისი, ანუ პირველი ინფექციის კონტროლის ზონა არის პირადი დაცვის საშუალებები. ხელთათმანი უნდა გამოიყენოს ნიღაბი და შემდეგ, იმიტომ რომ მუშაობს ძალიან მაღალი რისკის შემცველ ბიოლოგიურ სითხესთან აქ ახლო კონტაქტი. ხო, ამ შემთხვევაში როგორც ჩანს, ცოდნის დეფიციტი სერიოზული გვაქვს და არ გამოვრიცხავთ რომ გვაქვს. ჩვენ შემოგვერდება შემდეგ ბლოკში ადამიანი, რომელმაც გადაამზადა 4 წლის განმავლობაში სისტემატურად ამზადებენ ეს ასოციაცია არის სტომატოლოგებს და იქ კიდევ იმ დეტალებზე გვესაუბრება, ვთქვათ, ყველაზე ძალიან რა უჭირთ ზოგადად სამედიცინო პერსონალს. უბრალოდ მე მინდა აუცილებლად აქცენტი გავაკეთო იმ ფრაზაზე, რაც მე ვთვლი, რომ რაღაც სკანდალური იყო ამ რეპორტაჟში, როდესაც ერთ-ერთი სტომატოლოგი ამბობს, რომ რეგულირების სააგენტო არც კი მისულა მისთან, არც კი შეუმოწმებია იქ არსებული მდგომარეობა, ტელეფონით დაურეკა და კითხა, უკაცრავად და გააქვთ ავტოკლავი, ამან უთხრა არა. უკაცრავად გააქვთ რაღაც სითხე, ამან უთხრა არა, კარგით, მაშინ დაგაჯარიმებ. არ ვიცი, ეს რას ნიშნავს? გავიტანთ ამან მართლა პირველად გავიგე ესეთი რაღაც, რაც არის არა, ესეც არის რეკლამის შემდეგ გაგვეცით ამაზე პასუხი, იმიტომ რომ ეს არის მართლაც საკმაოდ ისეთი ბრალდება, რომელიც სააგენტოსთვის არა ძალიან სახარბიელო არის. დაბრუნდება პირდაპირ ეთერში, ჩვენ საუბრობთ სტომატოლოგიურ კლინიკებზე, რომელიც თქვათ არასახარბიელო მდგომარეობაში არის ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ შემოგვიერთდნენ სტუმრები, გია კამკამიძე, ექიმი, ვირუსოლოგი და ქეთე მანგოგილაშვილი, საქართველოს სტომატოლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი. თუმცა სანამ თქვენთან დავიწყებდეთ საუბარს, ჩვენ რეკლამამდე დავსვით კითხვა, შეიძლება თუ არა რეგულირების სააგენტომ დარეკოს კლინიკაში და ისე გაიგოს იქ არსებული მდგომარეობა, ინფექციის კონტროლი და ის ნახოს, ან მიხვდეს, რაც ჩვენ თქვათ კადრებში ვაჩვენეთ, ისე რომ არ მივიდეს ადგილზე და არის თუ არა ეს პირდაპირი დარღვევა. იცით რა, პირდაპირ ცალსახად გეტყვით, ეს დარღვევა არ არის ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რადგან რეგულირების სააგენტო შეუძლია დარეკოს და ყველა შეუძლია დარეკოს კლინიკაში მოიკითხოს ამბავი ინფექციის კონტროლის ან რაიმე სხვა კუთხით. კონკრეტულ შემთხვევაში სტომატოლოგიური საქმიანობა ექვემდებარება შეტყობინებას, თუმცა არ ექვემდებარება სავალდებულო კონტროლს. ანუ აქ მარეგულირებელი მიდის ადგილზე შემოწმებისთვის შერჩევითად ან იმ შემთხვევაში, როდესაც აქვს გარკვეული ინფორმაცია, რომ იქ არის სერიოზული დარღვევა, ან რაღაცა გარკვეული დარღვევა და მოწმდება. იმან რომ იცით მე ესეც მაქვს, ესეც მაქვს და მაშინ აღარც დააჯარიმებს და ენდობა სიტყვაზე. იცით რა, ხა ტელეფონზე, სატელეფონო საუბარი ამ შემთხვევაში არ გამორიცხავს, არ მიუთითებს იმას, რომ აქ აუცილებლად ითვალისწინებს, რომ მე შემიძლია დავრეკო და სიტყვაზე ვენდო სტომატოლოგიური კლინიკის ნებისმიერ თანამშრომელს და ვიყო მშვიდად. იცით რა, მისთვის რომ არა, კანონი არ ამბობს, რომ აუცილებლად უნდა შემოწმდეს ყველა დაწესებულება ინფექციის კონტროლის მისით. ამ შემთხვევაში დარეკვა, მე შეიძლება დავრეკო დღეს რომელიმე დაწესებულებაში და მივცე რჩევა ინფექციის კონტროლის გაუმჯობესების შესახებ. ეს პირდაპირ, რა თქმა უნდა, ცალსახად დარღვევაზე არ მიუთითებს. მე ხა აქ ნამდვილად არ ვცდილობ იმის დამტკიცებას, რომ ეს მარეგულირებელი ჩარჩო არ არის დეფიციტური და არ მოიცავს ძალიან სერიოზულ გეფებს იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ შევძლოთ სრული კონტროლი ამ მიმართულებით სერვისების, მაგრამ შეიძლება ეს იყოს ეფექტური, როდესაც თქვა სხვა მონაცემები გვაქვს სტომატოლოგიურ კლინიკებზე, როდესაც ჯერ კიდევ სტომატოლოგიური დაწესებულების 54% ვერ აკმაყოფილებს ინფექციის პრევენციისა და კონტროლის მოთხოვნებს. იქ სატელეფონო ზარი, მით უმეტეს ისეთ ობიექტში, რაც ჩვენ გადავიღეთ, ეს არც ერთი არ იყო
ოდნავ მაინც, სადაც არ შეგეშინდებოდა შესვლა. აქ რამდენად ეფექტურია საბოლოო ჯამში თქვენი სამსახური რეგულირების სამსახური ქალბატონიკეთი შემოგვერდა მის სამსახური ხო იმისკენ არის მიმართული რომ ინფექციის კონტროლი გავაუმჯობესოთ და იქ შესული ჯანმრთელი ადამიანი კბილის დაბჯენის შემდეგ სამუდამოდ ქრონიკული ვირუსული დაავადებით არ გამოვიდეს. ამ შემთხვევაში რა ეფექტს გვაძლევს ეს დარეკვა მართლა ვერ ხვდები. როდესაც ესეთი კატასტროფული მდგომარეობა არის. მესმის იცით რა ცალსახად აქ მე მგონი სადაო არც რისკის დონე არ არის და არც ის არ არის რომ აუცილებელია მარეგულირებელი გარემოს გამკაცრება ამ მიმართულებით. ეხლა ის რომ 54% აქ მინდა უბრალოდ განმარტო როგორც აღინიშნა სიუჟეტიც იყო ქვეყანაში დღეს არის 1500-ზე მეტი სამედიცინო დაწესებულება. ეხლა მე უბრალოდ არ მინდა მოსახლეობა მიფიქროს რომ ეს 54% შეეხება 1500 სამედიცინო დაწესებულებას. ეს არის ის კადრები რაც ჩვენ ნახეთ დღეს. ყველაფერი იყო ძალიან კარგად დასანახი. შეგვიძლია განვაზოგადოთ საქართველოს მასშტაბით რომ იგივე ვითარება იმ 54 კლინიკაში. ვერა, 54% ეს არის იმ 300 დაწესებულებიდან რომელიც შემოწმდა 2015 წელს დავშალ. შემდეგ უკვე უფრო ნაკლები დავშეთ 170 დაწესებულება თუ ეხა ზუსტად მახსოვს და უფრო კიდე ნაკლები შემოწმდა 2017 წელს. ეს არის აი ამ შემოწმებული დაწესებულებების მხოლოდ 10 შემოწმდა. კი, ანუ რესურსი მესმის, ხო, ანუ ამ შემთხვევაში იცით რა, ანის შემოწმება რამდენად, ხო, ეხლა ცალსახად უკვე თვალსაჩინო რომ ამ მდგომარეობაში აი ესეთი რუტინული, კი ბატონო, ესეთი რუტინული შემოწმება არ არის საკმარისი ბერკეტი იმისთვის, რომ ეს სიტუაცია თავიდან სრულად ავიცილოთ. ხა ამ შემთხვევაში მარტო მარეგულირებაზე ამ პასუხისმგებლობის დაკისრება, ესეც არ არის სწორი და აქ უნდა გადანაწილდეს მიმწოდებელზე, მარეგულირებაზე, მომხმარებელზეც და ალბათ უნდა ვიმუშაოთ იმ მიმართულებით, რომ ერთი მხრივ მარეგულირებელი ჩარჩო გაძლიერდეს, ოღონდ ეს უნდა იყოს რეალისტური შესაძლებლობა მარეგულირებლის მხრიდან, რამდენად ის შეძლებს კონტროლი აწარმოოს ობიექტურად და არ გახდეს ეს კიდევ კორუფციის წყარო. ქალბატონიკეთი არის ჩვენი სტომარი, რომელიც არის სტომატოლოგთა ასოციაციის ხელმძღვანელი. ქალბატონიკეთი თქვენ არაერთი მოქმედი სტომატოლოგი გადაგიმზადებიათ ბოლო წლების განმავლობაში თქვენს ასოციაციას. მე მახსოვს სულ პირველად, როდესაც ჩვენ ამ თემას შევეხეთ და როდესაც იყო სტატისტიკური მონაცემები, ძალიან დიდ რაოდენობას, მე ზუსტად არ მახსოვს, სადღაც 60%-ზე ზევით იყო სტომატოლოგებს, ესეთი წინადადება იყო, 60%-ზე ზევით სტომატოლოგებს ერთჯერადი იარაღი მრავალჯერადი ეგონათ. აი ზუსტად ესე იყო ფორმირებული. შესაბამისად, ამას გამოიყენებდნენ მრავალჯერადად. დღეს რა პრობლემები გვაქვს და შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ უკვე სტომატოლოგების ძირითად ნაწილმა მაინც იცის ერთჯერადი ინსტრუმენტი რა არის, მრავალჯერადი რა არის და ეს ინფექციის კონტროლი, რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, როდესაც სტომატოლოგიურ კლინიკაში შევდივართ. მოგესალმებით, მესამები ჩვენს მაყურებელს დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ არაერთხელ ამ გადაცემაში შევხვედრივართ ერთმანეთს და ძალიან გული მწყდება, როდესაც ჩვენ პრობლემებით დავიწყე და პრობლემებით ვაგრძელებთ დღესაც, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტობრივად დღეს უკვე კარგ შედეგებზე, არა, რა თქმა უნდა, კარგ შედეგებზე უნდა ვისაუბროთ და თქვათ მოლოდინიც ასეთი გვაქვს. საქართველოს სტომატოლოგთა ასოციაციის ოფისში 4000-ზე მეტი 4252 სტომატოლოგიურ დაწესებულებებში მომუშავე სამედიცინო პერსონალი გადავამზადეთ. საქართველოს მასშტაბით. უშუალო სტომატოლოგები თუ ასისტენტები? ასისტენტებიც, აქ არ იყო, რომ აუცილებლად უნდა ყოფილიყოს. ანუ ჩვენი მოთხოვნა არის ესეთი. ჩვენ გვაქვს სერტიფიკატს, იმიტომ ჩვენ გვაქვს დაწერილი სპეციალური პროგრამა, რომელიც აკრედიტებულია ჯანდაცვის სამინისტროს მიერ. ამ აკრედიტებული პროგრამის ფარგლებში ჩვენი მხარდამჭერი არის დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრი. ერთობლივად ხორციელებთ აი ამ პროგრამას და მაშინ როდესაც ჩვენ ასეთ როცა დავიწყეთ აი ეს გადამზადებები მაშინ სერტიფიკატების გაცემაც დავიწყეთ და ის პირი ვინც ესწრებოდა, ვინც გაიარა ეს ტრენინგი, ის ავტომატურად ხდებოდა უკვე პასუხისმგებელი პირი იმ კლინიკაში, რომელ კლინიკასაც ის წარმოადგენდა. და მე გასაგებია, მაგრამ შედეგი მივიღეთ ამითი? იცით რა, მე არა ვარ მაკონტროლებელი. მესმის, მაგრამ თქვენ ხომ კიდევ გიწევთ გადამზადება. მე მაინტერესებს 4 წლის წინ რა ინფორმაციაც გქონდათ, მე შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ მე არაერთ სტომატოლოგიურ კლინიკაში დავდივარ, მთხოვენ ჩემი კოლეგები ხოლმე. ნამდვილად დავდივარ, ვეხმარებით, აი ეხლაც ბათუმი აჭარიდან ჩამოვედი, ახალი კლინიკები იხსნება, ვართ ჩაბმული ამ მასში, რა ქვია, მენეჯმენტში. უბრალოდ
არ ვიცი ისი ბრალია. აი რას უნდა დავაბრალოთ? ალბათ არის მაინც განათლების დეფიციტი. ჩვენ გადავამზადეთ 4000-ზე მეტი ადამიანი, მაგრამ მაინც არის ეთქობა რაღაცა პრობლემა. რაში იყო თქვენ გქონდათ ამ ადამიანებთან შეხება და საინტერესო აი რა არის ყველაზე მეტად დეფიციტური პრაქტიკაში ვთქვათ ვერაფერს ხო თეორიული ცოდნა ხო ისიც არ არის. გიტყვით რა არის? ჩვენ ვიცით როგორი ტრეინინგები გვაქვს, როდესაც აი პაციენტი პირველად კარებს აღებს და შემოდის, როგორი უნდა იყოს სტომატოლოგიური კლინიკა. აი ასეთი არის. როგორ უნდა გამოიყურებოდეს? ეხლა ის რომ სუფთა უნდა იყოს და თქვათ ის კადრები რომელიც არის თქვათ იგივე გასარემონტებელი, მოდით ვთქვათ რომ ეს ძალიან თვალსაჩინოა, მაგრამ მე თუ ვიცი რომ დავდივარ კარგ კლინიკაში, სადაც ხორციელდება ინფექციის კონტროლი. მაგრამ არ ვიცი რეალურად, მე ხომ არ ვარ პროფესიონალი. რას მივაქციო ყურადღება რომ არ გამოვიდე იქიდან სული დაავადებით. უნდა მიაქციოთ ყურადღება იმას, რომ ოთახი, სადაც სტომატოლოგიური მომსახურება ხდება, იქ აუცილებლად უნდა იყოს ონკანი. ხა შეიძლება ცოტა სასაცილო რაღაცას ვიდახ, მაგრამ ეს ფენიცით ყოველი პაციენტის წინ ექიმი ძალიან და მის შემდეგ უნდა იყოს აუცილებლად სალფეტკი, ანუ ერჯერადი ხილსახოცი რაზეც ინსტრუმენტები დავსხმარე? არა, ხელის გასამშრალებელი. არავითარ შემთხვევაში პირსახოცი, იმიტომ რომ ეს არის პირველი ინფექციის გადამტანი. აუცილებლად უნდა იყოს თხევადი საპონი და არავითარ შემთხვევაში მყარი საპონი. ეს პროტოკოლით გვაქვს გაწერილი. ჩვენ ეს თითქმის ყველა მიცი, ჩვენ ფილმიც კი გადავიღეთ, იცით რომელშიც დეტალურად აღწერეთ აი ეს დეზინფექცია, სტერილიზაციის ეტაპები და საქართველოს სტომატოლოგთა ასოციაციის ვებგვერდზე არის განთავსებული. ამიტომ ნების ყველასთვის ხელმისაწვდომი არის ეს. გარდა იმისა, რომ შედიხარ ყურადღებას ეხა ინფრასტრუქტურას აქცევ, პირველი შთაბეჭდილება შენი თანდასწრებით, ანუ პაციენტის თანდასწრებით უნდა ჩაიცვას აუცილებლად ექიმა და მხოლოდ აი ეს ახალი ხელსათმარი იმ პროცედურის ჩატარების დროს უნდა იყოს გამოყენებული. თუ ის გადის და შემდეგ შემოდის ოთახში, ის აუცილებლად ტელეფონს თუ პასუხობს უცებ კბილის გაკეთებისას. ტელეფონი არის როგორც მაგნიტი. აი მე სულ ვეუბნები ჩემს კოლეგებს, ტელეფონი და თმა არის როგორც მაგნიტი. ის არის ინფექციის, ანუ ბაქტერიების მიმღები და შემდეგ გადამცემი. ეს არაერთხელ მინახავს. ტელეფონი კატეგორიულად დაუშვებელი არის. ჩვენ პაციენტებს არ უცდო ხა ექიმი და ასისტენტის მე რომ არ უნდა იყოს გამოყენებული ეს ბუნებრივი მაგრამ ჩვენ პაციენტებსაც იმას ვეუბნებით, უნდა ავუხსნათ პაციენტს, რატომ არ არის რეკომენდებული მან ტელეფონს უპასუხოს, ითამაშოს მესიჯები. რა თქმა უნდა, არა, პაციენტი. გარდა იმისა, რომ თმა აუცილებლად უნდა იყოს სპეციალური სამედიცინო ქუდი უნდა ეხუროს, როგორც ასისტენტს, ასევე პირბადე სათვალე, პაციენტს უნდა ეკეთოს სათვალე, იმიტომ რომ ოპტიკური სათვალე მას თუ უკეთია, ის არ ჩაანაცვლებს სტომატოლოგიური დიზაინის მაგრამ მე როგორ მივხვდე, ხალბეტენოქეთი, ეს ვიზუალურად თქვათ ასე თუ ისე ხვდები, მაგრამ მე როგორ მივხვდე ჩემს თვალწინ, როდესაც ხსნიან ქაღალდში ცალკე გამოღებულ ინსტრუმენტებს. მას აქვს თუ არა გავლილი სრულყოფილად, იმიტომ რომ მარტო შედება და გამოღებაც ხომ არა? ამას იხელა ვერანაირად ვერ და აი გითხრებით იმაში, რომ შეიძლება ცუდად გამოიყურებოდეს და უცებ დააფიქსირო ადგე და გამოხვიდე და შეიძლება მაგალითად ძალიან ესეთი მაგრამ ვერა. კარგი, თქვენებია რა შეიძლება გამოიწვიოს აი თუნდაც ერთი კომპონენტის ნაკლებობამ ან არაჯეროვნად შესრულებამ სტომატოლოგიურ კლინიკებში პაციენტისთვის და თვითონ ექიმისთვის პირველ რიგში ის არის ყველაზე მაღალი რისკის მატარებელი ამ დროს. აი ერთი კომპონენტით რომ დავარღვიოთ, რა შედეგამდე შეიძლება მივიდეს პაციენტი. მოგახსენებთ ამ მიმართულებით, სტომატოლოგიის მიმართულებით ყველაზე უფრო საშიში ინფექციებია B და C ჰეპატიტის ვირუსები. თუმცა არანაკლებ თქვათ არასასიამოვნოა იგივე მაგალითად ჰერპესის ვირუსი, განსაკუთრებით ბავშვთა პრაქტიკაში, როდესაც ჯერ არ მომხდარა ინფიცირება ორგანიზმის ციტომეგალოვირუსი, ასევე ბაქტერიული ინფექციები, რომელსაც შედარებით უფრო მეტი ყურადღება ექცევა საერთო ზოგადი ინფექციური კონტროლის თვალსაზრისით და თუნდაც ტუბერკულოზის გადაცემის თვალსაზრისით ეს სტომატოლოგიური კლინიკებიც ესეც თქვათ შეიძლება იყოს. თუმცა პაციენტი როგორ უნდა მივხვდეს, ყველა ამ დიაგნოზ დაავადებას აქვს თავის ინკუბაციის ვადა, ხომ? როგორ შეიძლება ეჭვი მივიტანო, რომ მე რაღაცა კონკრეტული მჭირს და დავადო ხელი სტომატოლოგიურს. ამის ცოდნაც გვესაჭიროება, ხომ პაციენტებს ხშირ შემთხვევაში? ხშირ შემთხვევაში შეუძლებელი ხდება აი გზის იდენტიფიცირება, სად მოხდა გადაცემა, მხოლოდ ეჭვის დონეზე შეიძლება. აგზელებენ ისინი ასე მუშაობენ და არ თვლიან, რომ მათგან ვინმე და შენ ამავდროულად იკეთებ ჩხილს, დადიხარ სტომატოლოგთან რაღაც პროცედურას, იტარებს მანიპულაციას და არ იცი, ვისი
ციბრალი იყო ის, რაც ჩვენ გვაქვს და მაინც რა შეიძლება რომ იქიდან მივიღოთ სტომატოლოგიური კლინიკებიდან. ეს მაგალითად C და B ჰეპატიტებზე გავამახვილებ ყურადღებას. B ჰეპატიტის თვალსაზრისით არსებობს ვაქცინა და დღეს ძალიან მკაცრად ხდება უკვე რეკომენდაციის მიცემა ყველა ჯანდაცვის მუშაკისთვის, რომ მათ აიცრან B ჰეპატიტზე, ვინაიდან თვითონ თქვათ იგივე ექიმი და ექთანი არ იყოს ინფექციის წყარო. ეს ერთ-ერთი ძალიან ეფექტური საშუალებაა, რაც აი წლების მანძილზე არ ექცეოდა ამას ყურადღება, მაშინ როდესაც განვითარებულ ქვეყნებში ფაქტიურად ყველა ჯანდაცვის მუშაკი, მე მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში არ შემიშვეს კლინიკაში B ჰეპატიტზე ვაქცინაციის გარეშე. ამ დროს ჩვენთან საერთოდ ამ ვაქცინის შესახებ საერთოდ ინფორმაცია არ იყო. ეს ერთი. C ჰეპატიტთან დაკავშირებით მოგეხსენებათ, ქვეყანაში მიმდინარეობს ელიმინაციის პროგრამა და ის ადამიანები, რომლებიც ინფიცირებულია, სულ უფრო ნაკლები არის ჩვენ გარშემო და შესაბამისად თუ არ იქნება წყარო, შესაბამისად გადაცემის რისკიც ნაკლებია და წყარო ჯერ გვრჩება. ჯერჯერობით გვრჩება, მაგრამ იკლებს და მილევად ასე ვთქვათ რეჟიმშია და შესაბამისად ძალიან კარგი პერსპექტივაა მიმართულებით, თუმცა აი საჭიროა სპეციფიური კვლევებიც, იმიტომ რომ განვითარებულ ქვეყნებში უკვე ეს პრობლემა შედარებით უკანა პლანზე გადავიდა და შესაბამისად ასეთი კვლევები უფრო განვითარებად ქვეყნებშია საჭირო, მათ შორის ჩვენი არ ვიცი განვითარებადი ვართ თუ არა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში მაგალითად 2015 წელს, როდესაც C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამაში ჩავერთეთ ჩვენ კლინიკა, ჩვენ ჩავატარეთ ესეთი კვლევა და გამოვაქვეყნეთ კიდევაც ესეთი საერთაშორისო ჟურნალია ინფექციური დაავადებები განვითარებად ქვეყნებში. რომ ყველასთვის თქვათ ყოფილიყო ეს ინფორმაცია მისაწვდომი, იქ არის დეტალურად ჩამოწერილი, სად აღმოვაჩინეთ C ჰეპატიტის ვირუსი. მოითხოვს ძალიან ისეთ მოლეკულურ მეთოდებს და არაჩვეულებრივ თქვათ ბაქტერიო დათესვას, რასაც ეძახიან. გვაქვს ამის საშუალება დღეს საქართველოში, რომ ჩვენ რეალურად უფრო მეტად სად აღმოჩნდა ხო, აი სადაც შეიძლება ვერ წარმოიდგინოს თვითონ სტომატოლოგმა, მაგალითად ზედაპირებზე, იგივე მაგალითად ზედაპირების დამუშავება ერთ-ერთი ყველაზე გარეცხვა თუნდაც პირველი ეტაპი გარეცხვა, ყოველი თქვათ манипуляციის შემდეგ, ზოგადი ჰიგიენა აქ გვიჭირს ყველაზე ძალიან, რასაც უყურებთ აი ვიზუალურად, ჩვეულებრივ ელემენტარული ხელის დაბანა და ელემენტარული ჰიგიენის დაცვა, რაც ესეთი რეგლამენტი თქვათ აი იგივე შემოწმების დონეზე ძალიან ძნელია ამის გაკონტროლება. ეს არის საერთოდ კულტურაში უნდა იყოს გადასული უკვე და ბევრმა ქვეყანამ ეს გაიარა, წლები დაჭირდა იმათ, რომ ეს კულტურაში ჩაჯდეს, იმიტომ რომ ერთხელ შეიძლება შეამოწმო. იმას ედგას ყველანაირი თქვათ სტერილიზატორი, თქვათ ავტოკლავი, მშრალი, ულტრაბგერული და ასე შემდეგ, მაგრამ არ იბანდნენ ეს ხელებს. ჩვენ რო ვერ გავიარეთ ამის მიზეზი რა მიგაჩნიათ? ის 300 ლარიანი ჯარიმა, რომელიც გადაიხდის და გააგრძელებს მუშაობას 200-დან 500 ლარამდეა. ზოგადი რა არის მიზეზი, რომ არა და არ დაგვადგა საშუალება, რომ რაღაცა შეიცვალოს მდგომარეობა? ხო, ნუ აი ეს მაინც როგორ ჩანს, მაინც დრო ჭირდება, რომ ეს უნარჩვევებში გადავიდეს. რასაკვირველია, ეს მუდმივი, ასე თქვათ, კონტროლი უნდა იყოს და მარტო ის, რომ სტომატოლოგია უკვე რეგულირებადი გახდა, ეს 2014-15 წლიდან უკვე ესეც კი გარანტიას იძლევა იმის, რომ ზოგადი მოთხოვნები მაინც უნდა დააკმაყოფილოს იმ კლინიკამ. მაგალითად, იგივე სტერილიზაციასთან დაკავშირებით, იგივე ნაგვის ასე თქვათ გატანასთან დაკავშირებით. ერთადერთი ესეთი შენიშვნა რაც ჰქონდა, ერთ-ერთი შენიშვნა რაც ჰქონდა სტომატოლოგიური კლინიკების მიმართ იყო ის, რომ რეგულირების სააგენტო ის მას ამოწმებს მას შემდეგ, რაც ის უკვე გაიხსნება და შეიძლება 3, 4, 5 წელი საერთოდ არ მოხდეს ამ სიაში და მთავარი არის, რომ სანამ გაიხსნება სტომატოლოგიური კლინიკა, მაშინ მოხდეს რეგულირების სააგენტოს მიერ შემოწმება და მას უკვე ეცოდინება შეიძლება თუ არა იქ არსებულმა პერსონალმა ამ ინფრასტრუქტურით და ამ ინვენტარით საერთოდ დაიწყოს მუშაობა. თქვენ რამდენად მიგაჩნიათ ეს, რომ ეს იყო სამართლებრივი შენიშვნა და ეს გამოასწორებს მდგომარეობას, ეს ერთ რეალურად რას გეგმავს ჯანდაცვის სამინისტრო ამ მიმართულებით, რომ შეცვალოს? მართალი გითხრათ, ეს შენიშვნა ჩვენ ესე პირდაპირ ვერ მივიღეთ დაბალი მოსალოდნელი ეფექტურობის გამო, რადგან გახსნის მომენტში შემოწმება არ არის გარანტია იმისი, რომ ის პროცესები, რაც ინფექციის კონტროლს უკავშირდება, შემდეგ უკვე წარიმართებას შენარჩუნდება. დღემდე მუშაობენ კლინიკები, რომელსაც არ აქვს ისეთი აუცილებელი ინვენტარი, როგორიც არის ავტოკლავი, როგორიც არის დეზინფექციის მოწყობილი, ამას ზუსტად სახელები არ ვიცი. აი თუ ძალიან მნიშვნელოვანი ინვენტარი არ აქვს, მაშინ როგორ მუშაობს? ეხლა მაინც გვეცოდინება. არა, იცით რა, უნდა კონდეს, მაგრამ დავუშვათ რომ შევხედოთ ხო
ეფექტურობის სკალაზე და რას მომცემს, რა გაუმჯობესებას უნდა ველოდო ამ შემთხვევაში. შეიძლება ვთქვათ, რომ აი დავუშვათ 5% შემთხვევაში შეამციროს გარკვეული რისკები, შესაძლებელია ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, თუმცა აქ მთავარი ინფექციის კონტროლში მაინც არის პროცესი. რამდენად ნარჩუნდება ინფექციის კონტროლისთვის დადგენილი წესები. ეცით რა, ვერ გეტყვით, რომ მაინდა-მაინც აი ეს დასაწყისი არის სწორი დასაწყისი. ამდენად ჩვენ ესე პირდაპირ ეს რეგულაცია ვერ გავიზიარეთ, თუმცა ამაზე დაიგეგმება, ან დაგეგმილია უკვე კონკრეტულად მეტად ფართო კონსულტაციები, რადგან აქ იმის ილუზია, რომ მარეგულირებელი ბერკეტის უკიდურესად გამკაცრებაც კი ამ პრობლემას მოხსნის, არ უნდა გქონდეს თუ არ გაზიარდა ეს პასუხისმგებლობა პროფესიულ საზოგადოებასთან, თვითონ ექიმებთან და ასევე მომხმარებლებთან. პროფესიულ საზოგადოებასთან გადავინაცვლოთ მაშინ კითხვით, რამდენად მოგცემს ეფექტს, როდესაც დასაწყისშივე გვეცოდინება, რომ გამართულ სტომატოლოგიურ კლინიკას ვცვლით, ხსნით და არა იმას, რაც თქვათ ჩვენ თუნდაც კადრში ვნახეთ, სადაც არ არის ელემენტარული პირობები იმისთვის, რომ არსებობდეს იქ სტომატოლოგი. მე ჩემ პერსონალურ აზრს მოგახსენებთ, რომ საერთოდ როცა რაღაცა იხსნება, როცა რაღაცას ვაკეთებთ, ხო, ყოველთვის ჩემთვის მაგალითად ალბათ ესი არის. აი ხა ჩვენ რო ვნახეთ ეგრეთ წოდებული სუხაჟარი, სადაც ამტკიცებდნენ, რომ 180 გრადუსია, ნამდვილად ყველანაირი მაღალი ტემპერატურა, ვიდრე თქვათ ბეჯგუფის ავტოკლავში. ნამდვილად ესეა. მაგრამ აქ ნუ ჯერთი ხო უკეთესად უნდა გამოიყურებოდეს, რა თქმა უნდა. მაგრამ მეორე ფაქტორი არის ის, რომ აი მაღალ ტემპერატურას ყველა ინსტრუმენტი ვერ უძლებს. ამიტომ სტომატოლოგიური პროცედურების ჩატარების დროს ჩვენ გვაქვს ისეთი აქსესუარები, ისეთი წვრილი ინსტრუმენტები, იგივე არხებში სამუშაო და ასე შემდეგ, რომლებიც მხოლოდ მეტალისგან არ შედგება და ვთქვათ დაფარული არის სილიკონით. ვთქვათ იგივე ხელის ინსტრუმენტები და ასევე სხვადასხვა ყველა ვერ უძლებს მაღალ ტემპერატურას. აი ასეთ შემთხვევაში მე მქონდა საუბარი ტრეინინგების დროს, როდესაც მიმკიცებდნენ, რომ აი ეს ხო მაღალი ტემპერატურა და ჯობია და როდესაც მე კონტრკითხვას ვსვავდი, რომ გარკვეული ინსტრუმენტების დასახელებით, რომ აი ამას რას უშვებით, ხო, როდესაც მაღალ ტემპერატურაზე 180-ზე უბრალოდ დადნება. ეს გასაგები, ანუ ეს ნუ მაშინ მივდივართ იმაზე, რომ ცოდნა არის განათლება, არის უნიშნულოვანესი რგოლი, აი ამ და რა თქმა უნდა, ალბათ შიში და მუდმივი კონტროლი, იმიტომ რომ არსებობს გარდა მორალური პასუხისმგებლობისა არის კიდე რაღაცა სამართლებრივი და ეს ყველა რაღაცა გადავინაწილოთ. დავეყრდნობით, როდესაც ჯანმრთელობას ეხება. იცით რაშია საქმე? ყველა პაციენტ, საერთოდ მე ჩემს კოლეგებს ვეუბნები, ყველა პაციენტი უნდა მივიღოთ როგორც პოტენციურად ინფიცირებული. ჩვენ არ ვიცით. ჩვენ ვეკითხებით, მაგრამ მე პირადად მაინტერესებს მას ჰეპატიტი აქვს თუ არა, იმიტომ კი არა რომ მე რაღაც განსაკუთრებული რაღაც დეზინფექცია, სტერილიზაცია უნდა ჩავატარო. მე იმიტომ რომ რეციდივს მივიღებ თუ არა, თუ რაღაცა მკურნალობა დაჭირდა რომ მის ექიმთან თქვა გადავალოს ერთნაირად უნდა რა თქმა უნდა მე კიდევ იმედი მაქვს რომ მომავალ წელს როდესაც სტომატოლოგიურებზე მექნება გადაცემა და აუცილებლად მექნება მართლა გაუმჯობესებული იქნება და თუნდაც იმ კადრებს არ დავინახავთ რაც დღეს ჩვენ რეპორტაჟში ვნახეთ იმიტომ რომ 2019 წელს როდესაც ქვეყანა უკვე იქით არის წასული რომ C ჰეპატიტს ამარცხებს და ამისთვის უამრავი რამ გაკეთდა არ შეიძლება რომ მუდმივი წყარო არსებობდეს რომელიც ვირუსული ინფექციების გავრცელებას შეუწყობს ხელს. დიდი მადლობა სტუმრობისთვის და უკეთესი ითრამის დავამატებ თუ შეიძლება ძალიან ისეთი საბჭოთი მე მესმის რომ რაღაც ძალიან ცუდი ის გამოვიდა ეხლა რა შეამოწმე ძალიან ცუდი შედეგებია მაგრამ მე ვიცი რა იყო მანამ. როდესაც 2015 წელს სამინისტროსთან ერთჯერად ინსტრუმენტებს არა ნამდვილად ერთჯერადი ინსტრუმენტები როდესაც ჩვენ ტრეინინგი დავიწყეთ პირდაპირ გთხოვა დაავადებათა კონტროლის ცენტრმა რომ აქცენტი გაგვეკეთებინა ამაზე და ნუ რა რომ ერთჯერადი ინსტრუმენტი გათვლილია იმისთვის რომ ის უნდა გადააგდო და თუ შენ იმას გამოიყენებ ხო ის ისეთი დამზადების წესი აქვს ისეთი რომ უბრალოდ ვერ გასტერილდება ჩვენს რეპორტაჟშიც იყო რომ ეს ერთჯერადი კი არის მაგრამ მთელი დღის განმავლობაში ვიყენებ და დღის ბალას ცვლითო ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ ჩვენ არ მინდა აღქმული იყოს რომ ყველა ერთ ქვაბში მოვხარშეთ რასაკვირველი არსებობენ პროფესიონალები რომლებიც ძალიან პირნათლად აკეთებენ საკუთარ საქმეს მე ხა უცბად გამახსენდა ქალბატონი მანანა ივერიელი რომელიც აი ამ ყველაფერს გიყვება კურნალობის დროს რომ აი ეს ყველაფერი ხუჯერ უნდა გამოიცვალო და ესე მიუდგეს შენ საკეთს მოკლედ პროფესიონალიზმი არის ყველაზე მნიშვნელოვანი დარგის განვითარებისთვის